გილვილი, რომელიც მსურველებს პროგრამირების კურსს თავაზობს, თავის სტუდენტებს დასაქმების შესაძლებლობასაც აძლევს. მთქილველმა სტუდენტების რამდენიმე ნაკადი მიიღო და მათთვის სამუშაო ადგილების შექმნა უზრუნველყო. აკადემია კომპანიებთანაც თანამშრომლობს იმისთვის, რომ სტუდენტებისათვის სამუშაო ადგილები კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს. გილვილ აკადემიაში მალე ახალი ნაკადის მიღება დაიწყება და მათ აკადემიისაგან განახლებადი კურსების შესწავლის შესაძლებლობა ექნებათ. დანარჩენ სიუჟეტში მოგიყვებით. ერთი ლექცია, ანუ იცით რა გეხმარება ჩვენს ჩაფიქრებული მიზანი იდეას, რადგან ისი დავიწყოთ. ამ ოთახში საქართველოში ყველაზე მასშტაბური ონლაინ აკადემიის სქილვილის ლექციის ჩაწერა მიმდინარეობს. აკადემიის, რომელიც ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობას აძლევს პროგრამირებას სულ რაღაც 7 თვეში, გამოცდილი დეველოპერისგან ნულიდან შეისწავლოს. პროგრამირების სხვადასხვა მიმართულების შესწავლის გარდა, სქილვილის მთავარი უპირატესობა დასაქმების შესაძლებლობაა, რომელსაც აკადემია სტუდენტებს ჯერ კიდევ სწავლის პროცესში სთავაზობს. სტუდენტები პროგრამირების კურსით იმ პრაქტიკულ ცოდნასა და უნარებს იძენენ, რომლითაც შემდგომ ისინი დასაქმების ბაზრისთვის საინტერესო კადრებად ყალიბდებიან. სქილვილმა შესაძლებლობა მომცა დავსაქმებულიყავი. აქ 7 თვის განმავლობაში შევიძინე ყველა ის პრაქტიკული ცოდნა და უნარები, რაც დამეხმარა განვითარებაში და მუშაობის დაწყებაში. სწავლის პროცესშივე დავიწყე მუშაობა და აქ ჩართული ვარ სტუდენტებთან ურთიერთობაში როგორც ტუტორი. სქილვილში არის იდეალური გარემო მათთვის, ვისაც უნდა პროგრამირების სწავლა. მეც ნულიდან დავიწყე. სქილვილი სხვადასხვა კომპანიასთანაც თანამშრომლობს, რათა ასე აკადემიის სტუდენტებმა დასაქმება სქილვილის პარტნიორ კომპანიებში შეძლონ. აკადემიამ სტუდენტების რამდენიმე ნაკადი მიიღო და უკვე ისინი ინტერნ და ჯუნიორ პოზიციებზე როგორც საკუთარ, ასევე პარტნიორ კომპანიებში დაასაქმა. სქილვილში სწავლის დაწყებიდან 3 თვის შემდეგ სქილვილის რეკომენდაციით დავსაქმდი სქილვილის პარტნიორ კომპანიაში პროგრამირების მიმართულებით. უკვე 3 თვეა ამ კომპანიაში ვმუშაობ და პარალელურად ვაგრძელებ სქილვილში სწავლას. მუშაობის დაწყების მიუხედავად სქილვილში ვსწავლობ ისეთ ნიუანსებს, რომელიც მეხმარება კარიერულ განვითარებაში და გაზრდაში. ვფიქრობ, სწორი გადაწყვეტილება იყო სქილვილში პროგრამირების სწავლა. სქილვილის პირველი ნაკადი სტუდენტები სწავლას თებერვალში ასრულებენ. წარმატებული 2022 წლის შემდეგ 2023 წლის პირველი მიღებაც მალე დაიწყება. გარდა იმისა, რომ სქილვილი სტუდენტების დასაქმებისთვის პარტნიორების მოძიებას აგრძელებს, სტუდენტებს განახლებულ კურსსაც თავაზობს. გვყავს სტუდენტები, რომლებიც სწავლის პროცესშივე დასაქმდნენ, როგორც სქილვილში, ასევე ჩვენს პარტნიორ კომპანიებში. პირველი ნაკადი ასრულებს სწავლას თებერვალში და ისინი უკვე მზად იქნებიან დასაქმების ბაზრისთვის და ვფიქრობთ, რომ ჩვენ კომუნიკაციას გავაგრძელებთ როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორთან მათი დასაქმების მიზნით. და რაც შეეხება ახალ სასწავლო წელს, 2023 წლის პირველი მიღება 6 თებერვალს იწყება განახლებული კურსის ფარგლებში, სადაც სტუდენტები 7 თვეში ნულიდან შეისწავლიან პროგრამირებას და შეძლებენ დასაქმებას როგორც დიდ კორპორაციებში, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე, ასევე როგორც ფრილანსერები. 20 თებერვლიდან დაიწყება სხვადასხვა სპეციალიზაციებზე კონკრეტული სტუდენტების მიღება. ჩვენ ასევე დავამატეთ UI UX design და ინგლისური ენის სასწავლო პროგრამა, რომელიც ვფიქრობთ, რომ დაეხმარებათ იმ სტუდენტებს, რომლებსაც სურთ შეისწავლონ პროგრამირება, დასაქმდნენ როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ ბაზარზე. სქილვილი რომ მომავლის პროფესიის შესწავლისთვის საუკეთესო შესაძლებლობაა, ამას ადასტურებს სტუდენტების შედეგები. სამი კომპონენტისგან შემდგარი სწავლების სისტემა ტექნიკურ ცოდნას, კარიერული ზრუნვის სერვისს და ნეტვორკინგ აქტივობებს მოიცავს. ონლაინ სწავლება და ის ხელმისაწვდომობა, რაც სქილვილს აქვს, ადამიანებს მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შესაძლებლობას აძლევს დაეუფლონ მომავლის პროფესიას დასაქმების პერსპექტივით.